დღეს არის ის დღე, როდესაც ჩვენ კონტროლები უნდა დავუმატოთ ჩვენს მოთამაშეს. მოკლედ, აგერ გვაქვს ჩვენი კოდი წინაზე რაც ვწერეთ და მოდი ახლა ამას დავამატოთ რაღაცეები. ჯერჯერობით, როდესაც თამაშს ჩართვით, ჩვენი მოთამაშე ბოლოს ზევით იწყებს მოძრაობას. ჩვენ გვინდა რომ მისი მოძრაობა გავაკონტროლოთ. ამიტომ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი რაღაცა. მოკლედ, მოდი ჯერ შევქმნათ ცვლადი. იყოს private float ცვლადი იყოს. დავარქვათ მიმართულება. მოდი ჯერ მნიშვნელობა არ ვიცით. შევქმნით ჩვენი ცვლადი და ახლა მნიშვნელობა გვინდა მივცეთ ამას. რა მნიშვნელობას ვაძლევთ? კარგი. მოდი ახლა ჩამოვიდეთ update-ში და სანამ სიჩქარეს შევუცვლით ჩვენს მოთამაშეს, დავწეროთ ესეთი რაღაცა. მიმართულება უდრის input წერტილი get axis და ბრჭყალებში vertical. ახლა რა საკეთებს ეს კოდი? ჩვენ გვაქვს input class unit-ში, რომელიც განსაზღვრავს ღილაკების დაჭერისას რა უნდა მოხდეს. input class-ში გვაქვს მეთოდი get axis და ეს რაღაცას უნდა აკეთებდეს. ახლა რა არის get axis? მოდი პირველ რიგში გადავიდეთ unit-ში, დავაჭეროთ edits, project settings და გადავიდეთ input manager-ში. ეს input manager-ი არის ზუსტად ეს წარმოვიდგინეთ, რომ ეს კლასია. ამ კლასში არის ეს input manager-ი. და ჩვენ გვაქვს აქ axis. რო გვაინტერესებდა რა არის axis, get axis რო წერე. აქ გვაქვს ჩვენი axis და არის ჩამონათვალი. გვაქვს ჰორიზონტალური, ვერტიკალური, jump-ი და ასე შემდეგ. ჩვენ რო შევიხედოთ ვერტიკალში რა ხდება, რეალურად ჩვენ სახელი ჩაუწერეთ ამ axis. ანუ აქ შემეძლო მაგალითად დამეწერა horizontal. და ამ horizontal axis მიიღებდა. ახლა რას ნიშნავს, რომ მიიღებს ამ axis? ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აქ კონტროლები დაყენებული ზევით ასვლა და ქვევით ჩასვლა, ანუ ისრები, ზედა ისარი, ქვედა ისარი. ჩვენ როდესაც ზედა ისარს დავაჭერთ, მნიშვნელობას დაგვიბრუნებს 1-ს. ხოლო როდესაც ქვედას დავაჭერთ, დააბრუნებს -1-ს. და როდესაც არაფერს ვაჭერთ, იქნება 0. რატომ არის ეს ახლა გამოსადეგარი? ჩვენ რომ ავიღოთ, მოდი აქ შენ ვერტიკალი დავაბრუნოთ. vertical. ჩვენ რომ აქ ჩვენს სისწრაფეს ჩვენი სისწრაფე გავამრავლოთ მიმართულებაზე. ახლა როდესაც ჩვენ ზევით წასვლას დავაჭერთ, მიმართულება გახდება 1-ის და ჩვენ სისწრაფეს გაამრავლებს 1-ს. ანუ ჩვენი მოთამაშე დაიწყებს ზევით ასვლას. მაგრამ როდესაც ქვედა ისარს დავაჭერთ, ამის მნიშვნელობა იქნება -1, სისწრაფეს გაამრავლებს -1 და ანუ ჩვენი მოთამაშე ჩავა ქვევით, დაიწყებს ქვევით ჩასვლას. და როდესაც მიმართულება 0 იქნება, ამის სისწრაფეს 0-იც იქნება და გაჩერდება მოთამაშე. მოდი ეს შევინახოთ და ვნახოთ ეს ყველაფერი თამაში როგორ იქნება. მოდი ახლა ცოტა დავამოძრავთ, დავაჭეროთ ზედა ისარს, გამოძრავდა, დავაჭეროთ ქვედა ისარს და ისევ გამოძრავდა. და როცა არაფერს გვიჭერია, უბრალოდ ჩერდება. ჩვენ შეგვიძლია აქ ინსპექტორში დავაჭეროთ ამ სამ წერტილს და აქ რომ წერია ნორმალი და მის ქვეშ debug, დავაჭეროთ debug-ს. debug-ი უფრო დეტალურად გვიჩვენებს ყველა ინფორმაციას. ამიტომ რომ ჩამოვიდეთ ჩვენს კოდში, აგერ გვიწერია directions გვიჩვენებს. მიუხედავად იმისა, რომ serialize field არ გავუწერეთ, ანუ წესით unit-ში არ უნდა აჩვენებდეს. მაგრამ ოდესაც აქ debug-ია დაყენებული, ყველა ინფორმაციას დეტალურად გიჩვენებს. ამიტომ ახლა რა დავიწყო ზევით ასვლა. ხედავთ მნიშვნელობა როგორ იცვლება. ნელ-ნელა ადის და ჩადის 1-დან -1-მდე. ამიტომ ქვევით ჩასვლას რო ვაჭერ, ჩადის -1-მდე ნელ-ნელა, მერე რო გავჩერდები 0-მდე მიდის ნელ-ნელა და ესე აგრძელებს. კარგი, მოვიდე გავჩერდეთ. დავაჭერთ ამ სამ წერტილს და დავაბრუნოთ normal mode-ზე. მოდი ამ რიჯიტვადის დავხურავ, თორე ცოტა თვალი დამიღალა. კარგი, ახლა ჩვენ ავამოძრავთ ჩვენი მოთამაშე. მაგრამ რა მოხდება, რომ ჩვენ მოგვინდეს მეორე მოთამაშის დამატება. კონტროლები ხომ იგივე იქნება, ეს რომ დუპლიკაცია გავუკეთო Ctrl-D და უბრალოდ გადავიტანო აქეთ. ეს თამაში რომ ჩავთვალ, იგივე კონტროლებით ვამოძრავებ ორივეს. ანუ ზევით დავაჭერ ორივე ზევით ადის, ქვევით დავაჭერ ორივე ქვევით ჩადის. W და S-ის გამოყენება შემიძლია, მაგრამ მაინც იგივე პრობლემა მაქვს. ამიტომ ჩვენ როგორღაც გვინდა რომ მაგალითად პირველ მოთამაშეს W და S იქონდეს კონტროლები ზევით და ქვევით ჩასვლა და მეორე მოთამაშეს რომ ქონდეს ისრები ზევით და ქვევით ჩასასვლელად. მოდი ეს გავაჩეროთ. და შეგვიძლია ეს რაღაცა გავაკეთოთ.
დავაჯეროთ edits, project settings და შეგვიძლია ამ verticals ესეთი რაღაცა ვუქმნით. დავაჯეროთ აქ მარჯვენა ღილაკს verticalზე და დავაჯეროთ duplicate array element. ანუ ეს არის ჩამონათვალი, array ქვია ამ ჩამონათვალს და ჩამონათვალში გაქვს verticali და ჩვენ უბრალოდ დავაკოპირეთ და დავაფეისტეთ ეს ელემენტი. ჩვენ გვაქვს ახლა ორი verticali. აქ როგორც ხედავთ, ერთს გვაძლევს, როდესაც ზევით აჭერას ვაჭერთ, ანუ ზედა ისარს და -1-ს გვაძლევს, როდესაც ქვედა ისარს დავაჭერთ. მაგრამ აქ ასევე ალტერნატიული ღილაკები, ეს არის W და S. მოდი ეს ალტერნატიული ღილაკები წავუშალოთ და დავუტოვოთ ამ verticals მარტო რა ქვია ამას, ზედა და ქვედა ისრები და სახელით შევუსვათ. მოდი დავარქოთ vertical 1. ეს იყოს vertical 1. მოდი ეს ახლა ჩავკენცოთ და გადავიდეთ მეორე verticalში. აგერ გახსნილია და ამას დავარქოთ სახელი vertical 2. მაგრამ ახლა ზედა და ქვედა ისრების მაგერა, მოდი ეს რაღაც დავუწურავთ. აი აქ positive button რო აწერია. ეს არის ღილაკი, აქ რა ღილაკიც ეწერება იმ ღილაკს რომ დავაჭერ, დააბრუნებს 1-იანს. და აქ რა ღილაკიც იქნება, იმ ღილაკზე დაჭერისას დააბრუნებს -1-ს. ამიტომ -1 გვინდა დააბრუნოს, როდესაც S დავაჭერთ, ანუ ქვევით ჩასვლას და -ი გვინდა, -კი არა და ზევით ასვლა Z გვინდა W. ეს ალტერნატიული ღილაკები წავუშალოთ და ისას შევინახოთ. კარგი. ეს რომ ახლა ჩართო ბუნებრივია არ იმუშავებს. რადგან კოდში მე ვეძებ verticals axis ჩამონათვალში, მაგრამ მე verticali აღარ მაქვს, vertical 1 და vertical 2. ამიტომ ახლა მე ვეღარ ამოძრავ. მაგრამ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. შევქნათ კიდევ ერთი ცვლადი, უნდა ამას გავუწეროთ ახლა serialize field. Serialize field private და მოდი ახლა იყოს ეს string. ანუ ტექსტური მონაცემი. და დავარქვათ current axis. და მოდი ესე დავტოვოთ. დავასეივოთ და რატო ვაკეთებ ახლა ამას. ეს ხომ არის string, ანუ ტექსტური მონაცემი. ამის მაგივრად მე unit-დან შევიყვან რომელი axis მიღება მინდა. ახლა რომ დავბრუნდე unit-ში, შემიძლია ცალ-ცალკე გავუწერო ორივე მოთამაშეს, რა კონტროლები მინდა კონდეს. ამიტომ მე რო გავხსნა ისევ ეს project setting-ები და input manager-ი. აგერ მაქვს vertical 1, მინდა რომ მოთამაშე პირველს კონდეს vertical 1-ის კონტროლები, ანუ დაჩავაწერ vertical 1-ს. და მინდა მეორე მოთამაშეს კონდეს vertical 2. ახლა რომ ჩავთავ ამას, ისრებით ვაკონტროლებ პირველ მოთამაშეს და W და S-ით ვაკონტროლებ მეორე მოთამაშეს. თუმცა ლოგიკური იქნებოდა პირიქით რომ დამაყენებია ამას W და S და ამაზე ისრები, მაგრამ არა უშავს. თქვენ თუ გინდათ შეცვალეთ. ახლა შემიძლია გავჩერდეთ. ჩვენ დავაკვირდით რომ როდესაც get axis ვაკეთებთ, ნელ-ნელა იცვლება ნიშნულობები. ანუ 0-დან 1-მდე ნელ-ნელა ადის და 1-დან 0-მდე ნელ-ნელა ჩამოდის. მაგრამ ჩვენ თუ გინდა რომ პირდაპირ მოხდეს ეს 1-იანი და -1. იმიტომ რომ გამოძრავებ ახლა მოთამაშეს ძალიან ნელა იწყებს აჩქარებას და მერე ნელ-ნელა ნელდება. მაგრამ იქნებ ჩვენ გვინდა რომ პირდაპირ შეიცვალოს ისწრაფე, ძალიან ისეთი სხვანაირი კონტროლები გვინდოდეს იქნება. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ კოდში და get axis-ის მაგივრად დავწეროთ get axis რა. ეს რაც გააკეთებს. მოდი გადავიდეთ, ჩავთვალოთ ჩვენი debug-ი და შევხედოთ თამაშის დროს როგორ ეცვლება ნიშნულობები ჩვენს მიმართულების ცვლას, ჩვენს directions. დავაჭიროთ აქ debug და ჩავთვალოთ. ინსპექტორში მაქვს მონიშნული მეორე მოთამაშე, ამიტომ მიჩვენოს მეორე მოთამაშეზე როგორ იცვლება ეს ნიშნულობა. ნუ დავაჭერ ახლა W-ს, აი, პირდაპირ დაეწერა 1-იანი და როგორ ჩერდა ეგრევე 0-იანი. ამიტომ ნებაყოფლობითია გააჩნია თქვენ როგორი კონტროლები გიდათ. მე პირადად მინდა რომ უცებ დაიწყოს სიარული და უცებ გაჩერდეს. ამიტომ input get axis რავს გამოვიყენებ მე. მოკლედ სულ ეს არის, რაც ეხება მოთამაშეების ამოძრავებას, მაგრამ კიდევ ერთი რაღაც მინდა გავაკეთო. მე თავდაპირველად გავაკეთე მარტო ერთი მოთამაშე, იმიტომ რომ შემდეგ ამ მოთამაშის დუპლიკაცია მინდოდა. მაგრამ შემიძლია ასევე ასეთ რაღაცა გავაკეთო. ავიღო ეს ჩემი პირველი პლეიერი და გადმოვაგდო აი აქ. შეიქმნა ეს რაღაც. prefab-ი ქვია ამას. მე შემიძლია ეს პლეიერი გამოვიყენო, როცა მინდა, როგორც მინდა და ჩემი დაკოპირებული პლეიერი მაქვს აქ და შემიძლია დავაფეისტო სადაც მინდა. ამიტომ ახლა ასე რო არ ვიწელო პლეიერს და პლეიერი მქონდეს, მაქვს ჩემი
პლეიერი დაკოპირებული და შენახული ასეტებში. და როცა მომინდება გადმოვაგდებ აქ. აი ეს აქედან რო შევხედავ, წავშალო, შემიძლია პირდაპირ აქაც ჩავაგდო. და მაგ ეს შენახული ჩემი მოთამაშე შემიძლია რამდენიც მინდა წავშალო და ჩავამატო. შემიძლია აქ 3 მოთამაშეც ყავდეს და 4-იც. აღარ მჭირდება აქედან წვალება და თავიდან ყველაფერს ჩამატება, აგერ მაგ გამზადებული ჩემი მოთამაშე. ამიტომ მოდი ახლა დაუბრუნდეთ ამას, დავუწეროთ ამას ვერტიკალური, იმიტომ რომ მეორე მოთამაშეა. და კიდე ერთი რაღაც მინდა მეთქვა. ეს არის უფრო რჩევა ვიდრე სხვა რამე. ამჯერად, როდესაც ტუტორიალებს იცავ კოდების წერაზე, ყველაფერს უბრალოდ გადააკოპირებ და თავიდან ჩაწერთ. მაგრამ ჩვენ ასევე ნენელა გვინდა ვისწავლოთ თუ როგორ უნდა დავწეროთ კოდი ჩვენ თვითონ. ამიტომ მე ასეთ რაღაცას გეტყვით. მე პირადად ესე ვისწავლე კოდების წერა. ხო არის ახლა ეს კოდი. გადავაკოპირებდი, შემდეგ განვიხილავდი რა არის სერიალას ფილდი, რატო დავწერე rigid body, რატო rib და ასე შემდეგ. მე ამას წავშლიდი და ვეცდებოდი ზეპირად ჩამეწერა ეს ყველაფერი. ანუ ჩავწერდი მე მეთქი რაც მეწერა, რა იყო აქ, rigid body იყო და rib მე. თუ არ დავამახსოვრდებოდა, ბერს ვიწვალებდი და მე ჩავხედავდი ისე. და ესე ზეპირად ვაკეთებდი, სანამ იდეალურად არ დავწერდი მე თვითონ. მეც გირჩევთ ასე გააკეთოთ, იმიტომ რომ ნელ-ნელა მიეჩვევით თუ რას წერთ და რატომ წერთ. და ისწავლით თუ როგორ უნდა დაწეროთ კოდი თქვენ თვითონ. რომ მოგინდებათ მერე ცალკე თქვენ თამაშზე მუშაობა და არა მარტო ტუტორიალებს გაყვეთ. ნელ-ნელა გაიაზრებთ ლოგიკურად თუ რა არის rigid body, რა არის private flows, რატო წერ ამ სახელს და რატო აკეთებ საერთოდ ყველაფერს აი აქ. და შეგიძლიათ თქვენით იმუშაოთ მერე. ამიტომ ეს ყოველ პატარა რჩევა ჩემგან გირჩევთ. გირჩევთ გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან გამოვადგა და გისურვებთ წარმატებებს.